არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის განაგრძობს უცხოეთში დაურეგისტრირებელი ემიგრანტების აღრიცხვას. ჩვენ კიდევ გვაქვს ხელთ მოპოვებული სადღაც 450 ადამიანის პირადი მონაცემები, რომლებსაც ეხლა ჩვენ შევალთ საარჩევნო უბანზე და გადავამოწმებთ არიან თუ არა სიაში. საქმე იმაშია, რომ გართულებული საკონსულო რეგისტრაციებისა და გართულებული საარჩევნო უბნებზე საარჩევნო სიაში რეგისტრაციის პროცესებმა მრავალ ემიგრანტს მოусპო საშუალება მიეღო მონაწილეობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენ ყველაფერს ვეცდებით იმისათვის, რომ აღმოვაჩინოთ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ სურვილი, აქვთ სურვილი მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და ვერ მოხვდნენ საარჩევნო სიებში. 16 წელია ვიმყოფები საბერძნეთში, ათენში. 16 წლის წინ დავდგე საკონსულო აღრიცხვაზე, ორჯერ ვიყავი არჩევნებში კომისიის წევრი, მაგრამ სამწუხაროდ ეხლა მოვხვდი სალონიკის საარჩევნო სიაში. დავწერე განცხადება, ისეთ შემთხვევით გადავამოწმო ჩემი თავი, იმიტომ რომ ეჭვი არ მემპარებოდა, რომ უნდა ყოფილიყავი სიაში. მაგრამ დღესაც არა ვარ, ჯერ არ გამოუქვეყნებია დამატებითი სია და ამიტომ არ ვიცი, დარწმუნებული არ ვარ ვიქნები თუ არა. 30-იანი.